მოგესალმებით ყველას. გუშინ ვეძებდი სარბენ ბილიკს, რომელსაც შემთხვევით გადავაწყდი და ძალიან მომეწონა. სარბენი ბილიკი არ არის ახალი, არის ნახმარი, მაგრამ როგორც პატრონი იძახის, კარგ მდგომარეობაშია და ყველაფერი მუშაობს. ხო და გადავწყვიტე დღეს ჩავსულიყავი სხვა ქალაქში, სადაც არის ეს სარბენი ბილიკი. ჩვენგან ცოტა მოშორებით არის, მაგრამ არაუშავს ამის გამო ღირს ჩასვლა სხვა ქალაქშიც. ამიტომ ეხა დონატის ფულს ვიღებ, გუშინაც ჩაგვირიცხე 100 დოლარი ვიქტორიამ და გუშინვე საღამოს ჩაგვირიცხა კიდე ერთმა გამომწერმა იგორმა კიდე 100 დოლარი, ამიტომ გვაქვს 200 დოლარი და ეხა ვაპირებ ჩასვლას იმ ქალაქში ამ სარბენი ბილიკის სანახავად. და თუ მოგვეწონება, დავტოვებთ თანხას, რომ შეგვინახონ და არ გაგვიყიდონ ეს სარბენი ბილიკი. და დონატის თანხა რომ ოგროვდება იმდენი, რომ შევიძინოთ ეს სარბენი ბილიკი, გადავიხადოთ მთლიანად თანხა, მერე გაგვატანენ ამ სარბენ ბილიკს. ამიტომ ერთად ვნახოთ, როგორი სარბენი ბილიკია. კიდე ვაპირებდი სარბენი ბილიკის ყიდვა საერთოდ რუსეთში. აი სურათების დავდებ ხა, ნახეთ როგორი სარბენი ბილიკი უნდა მეყიდა. ეს სარბენი ბილიკი არის პატარა, მაგრამ რას იზავ, საქართველოში არ აკეთებენ სარბენ ბილიკებს, გვიწევს ხოლმე, ვისაც გვჭირდება საზღვარგარეთ ყიდვა ხოლმე ამ სარბენი ბილიკების. მაგრამ ეს სარბენი ბილიკი, რაც ახლა ვნახე, საკაიფო დიდია, ხოდაც ივარჯიშებს ხოლმე უპრობლემოდ. და რატო არ ვიყიდე ახალი სარბენი ბილიკი ახავე გეტყვით? იმიტომ რომ ჯერ ერთი რიგში უნდა ჩამდგარვიყავით, რიგებია იქაც, რიგში უნდა ჩამდგარვიყავით, როდის მოგვიწევდა რიგი ღმერთმა იცის, მე როდის გაგვიკეთებდნენ ამ სარბენ ბილიკს, მე როდის გამოაგზავნინენ და როდის ჩამოვიდოდა. ხო და აი გადავწყვიტე, მეყიდა ეს სარბენი ბილიკი აქვე საქართველოში, ცოტა მოზდილი, ნახმარი, მაგრამ ცოტა მოზდილი. და ნახოთ, აბა რას ვიზავთ, როდის შევაგროვებთ დონაც ამ თანხას სარბენი ბილიკის, რომ მოვიტანოთ უკვე, ვივარჯიშოთ ძაღლებთან ერთად. დიდი მადლობა ყველას, ვინც გვილაიქებთ, ვინც გვერდში გვიდგახართ, ვინც იწერთ ჩვენ არხს. თუ იმეს გინდათ დაგვეხმაროთ მალე, რომ შევაგროვოთ ეს თანხა დონატის სარბენი ბილიკის, რეკვიზიტებს დავტოვებ აღწერაში საქართველოს და თბილისის ბანკის. აბა დროებით, მომავალ შეხვედრამდე. Ha ha.